Ამჯერად საუბარი გვექნება ბიზანტიის ისტორიაზე. ბიზანტია მე-11 საუკუნეებში, ხატმებრძოლეობა, მაკედონელთა დინასტია, ოტიოსისა და დიდი სქიზმა. მე-8 საუკუნე ძალიან მძიმე დაიწყო ბიზანტიის ისტორიისათვის, ზედიზედ ხდებოდა იმპერატორთა ჩამოგდებები, მის შემდეგ რაც 711 წელს ხელმეორე ჩამოაგდეს ტახტიდან იუსტინიანე მეორე, ქვეყანაში გადატრიალებების ხანა დაიწყო, ერთმანეთს სვლიდნენ გაურკვეველი წარმოშობის იმპერატორები. ბოლოს საერთოდ ისეთი კურიოზული სიტუაცია იყო, რომ თეოდოსი მესამე, რომელიც ერთ-ერთი მოხელე იყო იმპერიისა, იძულებით გახადეს აჯანყებულმა ჯარმა 715 წელს თავის სარდლად და აიძულეს ფაქტობრივად გალაშქრებულიყო კონსტანტინოპოლში, რის შემდეგაც ჩამოაგდეს წინამართველი ანასტასიოსი და დასვეს ტახტზე. თუმცა ამის შემდეგაც თეოდოსის ქვეყნის მართვის საკითხები არაინტერესებდა ის სხვადასხვა 4 სტრატეგოსმა, სხვადასხვა მხარის მართველმა სარდლებმა, არც გიცნეს, მათ შორის იყო ერთი ლეონ ისავრიელი. მის დროს ასეთ ქაოსურ ვითარებაში 717 წელს არაბები დაესხნენ თავს კონსტანტინოპოლს, უმძიმეს ვითარებაში ჩავარდა ბიზანტია, თუმცა თეოდოსმა მოახერხა ის, რომ კავშირი გააბა ბულგარელებთან და დამხმარედ მოიწვია ისინი. ასეთ უმძიმეს ვითარებაში, როგორც კი პირველივე წარმატებას მიაღწია ლეონ ისავრიელმა, მისმა ანატოლიის ჯარების სარდალმა, რომელიც არც ცნობდა მას იმპერატორად, დაარწმუნა თეოდოსი წასულიყო იმპერატორობიდან და დარჩენილი ცხოვრება სასულიერო კარიერისათვის მიეძღვნა. ასეც მოიქცა თეოდოსი ის 20 წელზე მეტხანს დარჩა ცოცხალი და შემდეგ ეპისკოპოსობამდეც მიაღწია ბერობიდან. რაც შეეხება ლეონ ისავრიელმა, რომელიც 718 წლისთვის საბოლოოდ მოიგერია არაბები და გაათავისუფლა, გადაწყვიტა ესე იგი ქვეყანაში რაიმე ღონისძიებები წამოეწყო, გაეძლიერებინა და მომზადებულიყო არაბთა ახალი ესე იგი თავდასხმებისათვის მომზადებულიყო. სწორედ ამ ნიადაგზე ის მცდელობები, როდესაც ის ცდილობს ქვეყანა გამოასწოროს, საომარი ვითარება გაასწოროს თუნდაც აღმოსავლეთის ფრონტზე, ამ დროს ბიზანტიაში გამოჩნდა პავლიკიანობა. პავლიკიანობა, აი ხედავთ ახლა ისავრიელი, ეგრეთ წოდებული ისავრიელების დინასტიას, რომელიც ლეონ მესამედან დაიწყო, ესე გაგრძელდება. შემდეგ ამ პიროვნებებზე ვისაუბრებთ. ახლა ჩვენ კონსტანტინე მეხუთე, ლეონ მეოთხე, ირინა მისი მეუღლე, კონსტანტინე უკანასკნელი შთამომადგენელი, შემდეგ მიხაილი, უკვე მისი სიძე ამ დინასტიიდან, ეს ნიკიფორიანების დინასტია, შემდეგ მიხეილიანების ამორეველების დინასტიაც შეგხვდება ჩვენ. ესე იგი მე-8 საუკუნეში გამოჩნდა მოძრაობა, რომელიც ერთ გადმოცემით სომხეთში წარმოიშვა. ეს მოძრაობა იყო პავლიკიანობა სომხეთის ბიზანტიურ ნაწილში, რა თქმა უნდა, რომელიც ნელ-ნელა მოედო ბიზანტიას და შემდეგ თანდათანობით ევროპასაც გადაედო. ეს მოძრაობა აცხადებდა, რომ ეკლესია არის უკიდურესად გადაგვარებული, ეკლესია უნდა დაუბრუნდეს იმ საწყისებს, რომელიც იყო მოციქულთა პერიოდში, მოციქულ პავლეს პერიოდში, ანუ პავლიკიანობა აქედან წამოვიდა ეს საკითხი. ისინი ამბობდნენ, რომ ხატები და ყოველგვარი შემკულობა არ არის საჭირო ეკლესიისათვის, ხატები საერთოდ კერპიაო ერთნობოდნენ ბიბლიის მონაკვეთს, რომელიც აი თქვენს წარმოდგენილია თქვენს წინაშე, არ აღქმნა თავის შენისა კერპი არცა ცათაშინაზე, არცა თაყვანისცემად, არცა მსახურებდემად. ხო, ზოგადად იესო რატომ არა გვაქვს მის რეალურ გამოსახულების წინააღმდეგი იყო მისი გამოსახვისა, რადგან ის თვლიდა, ხო, იესო, რომ მისი გამოსახვა ავტომატურად ნიშნავდა ძველ ღმერთებთან დაბრუნებას და ძველი კერპების შექმნას. ზოგადად
ის ეწინააღმდეგ ორთოდოქსალურ ნამდვილი ქრისტიანობა ეწინააღმდეგ ადამიანების გაღმერთებას, ადამიანების წმინდანებად გამოცხადებას და ასე შემდეგ, რაც უკვე ნელ-ნელა პრაქტიკად მკვიდრდებოდა ქრისტიანობაში, ყოველგვარ სიმდიდრეს, ბუნებას და ასე შემდეგ, ძალაუფლებას, მიწების ქონას, გავლენების ქონას, პოლიტიკურ საქმეებში ჩართვას და ასე შემდეგ, რაც სასულიერო მოღვაწეებს განიხილავს, ეს არ არისო ის, რაც ქრისტიანობა, ეს იყო ის, რასაც ებრძოდა იესო ქრისტე, რასაც ებრძოდა მოციქულები და ნამდვილი ქრისტიანობა, რასაც ებრძოდა ვიდრე სახელმწიფო რანგში არავიდოდა და შესაბამისად სახელი აღარ დარჩებოდა მხოლოდ ქრისტიანობისა და შესაბამისად ახლა კონკრეტული ბერ მონაზვნები, კონკრეტული სასულიერო პირები ცდილობენ რომ დაუბრუნონ ქრისტიანობას თავისი საფუძველი მოძრაობას ბიზანტიაში შემდეგ ხატმე ბრძოლეობასაც უწოდებენ, რადგან ერთ-ერთი პროტესტის სახე მიიღო ხატების წაშლით. ამ მოძრაობა პავლიკიანები ამბობდნენ, რომ არა მარტო რელიგიურ თვალსაზრისით, პოლიტიკურ თვალსაზრისით და ზოგადად სახელმწიფოებრივ თვალსაზრისით თანამედროვე ეკლესია ძალიან ცუდიაო, რადგან ის ასუსტებს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობასო, თუმდაც არაბებთან ბრძოლის პირობებშიო, რადგან ამ დროისათვის ძალიან პოპულარული გახდა ეკლესიებში ბერმონაზნობა. 100,000-მდე გაიზარდა ბერმონაზნების რიცხვი, რადგან ახლა გადასახადებს ძიმე ცხოვრებას, ძიმე ფეოდალურ უღელს ერთშიად გააქცეული ყვნენ მამაკაცები, გავხტარღო ბერმონაზნები, იქ ეკრებოდათ მიწების 1/13 მონასტრებს ჰქონდათ წაღებული ეკლესია მონასტრებს და შესაძლოა იქ არც გადასახადები იყო, შეუალობა ჰქონდა ეკლესიას, თავიჩქუაზე იყვნენ და შესაბამისად ჩვენი რა ცხოვრობდნენ, მორალს მათ არავინ კონტროლებდა, როგორაც უნდათ იგულავებდნენ, ეს იყო რომ ქორწინება არ ხდებოდა, შვილებს არ აჩენდნენ, ერი მცირდებოდა, შემოსავლები მცირდებოდა, დოვლათი მცირდებოდა, თავდაცვის უნარიანობა მცირდებოდა, მოკლედ ასეთი მძიმე ვითარება და ამ დროს არაბების შეკავება სულ უფრო უჭირს ბიზანტიას, მეფეს ჭირდება ახალი იმპერატორებს ჭირდება და ახალი დასაყდენი, ახალი ჯარები, ну феодализмის დროს თუ ვინმეს მიწას არ მისცემ, არ გეყოლება ვასალი, არ გეყოლება ჯარი, არ გაქვს ფინანსური რესურსი, ამდე არაბების შემოერტყმამ, ამდე დაპყრობები პროცესმა მოშალა ძველი ეკონომიკური სავაჭრო ურთიერთობები და შემდეგ მოკლედ ბევრი მიზეზია რომ ბიზანტიას პრობლემები ჰქონდეს და ასეთ ვითარებაში ლეონ მესამემ ახლობ 730 წლისთვის დაუჭირა მხარი ხატმე ბრძოლეობას და ესე იგი, თუმცა მას რაღაცა განსაკუთრებული ღონისძიებები ამით არ დაუკეთებია, რომ ხარ დაუჭირა, მას არ დაუწყია თქვა ეკლესიების ძარცვა და ამ შემდეგ ბუნებრივია, ამას ძალიან მკვეთრად უარყოფითად გამოეხმაურა სასულიერო ლიდერები, პატრიარქები, განსაკუთრებით რომის პატრიარქი გერმანე პირველი, რომელმაც იგი განკვეთა ეკლესიიდან შერისხა. საპასუხოდ ლეონ მესამემ გაგზავნა ექსპედიცია იტალიაში და სამხრეთ იტალიაში არსებული ბიზანტიური სამფლობელოების ეკლესიები ზე გავლენა წაართვა რომის პაპს, რაც ბუნებრივია ძალიან დაძაბა ვითარება. ნუ ეგ ბერძნული ცეცხლი არის, ისი გამოყენების ამბავია, მოთხრობილი აქვს, რომელიც არაბების წინააღმდეგ იყენებდნენ, როგორც სხვა დამპყრობლების წინააღმდეგ, თუნდაც გამოიყენეს მაგალითად სლავური ფლოტის წინააღმდეგ თავის დროზე, რომელიც ავარებს ყავდა დაქირავებული 626 წელს. ხო, პაპები შემდგომში დაც განაგრძობდნენ დაპირისპირებას, თუმცა ბიზანტიის იმპერატორები უკან დახევას არ აპირებდნენ. ამ კუთხით განსაკუთრებულად შეტევაზე გადავიდა ლეონ მესამეს შვილი კონსტანტინე მეხუთე. მან 754 წელს დიდი საეკლესიო კრება მოიწვია, რომელზეც ოფიციალურად დაიგმო ხატები 300-ზე მეტი ეპისკოპოსი ესწრებოდა, თუმცა ის ეკლესიას არ აყავს ოფიციალურ კრებებში შეყვანილი, რადგან
მას არესწრებოდა არც ერთი ხუთი საპატრიარქოდან არც ერთი პატრიარქი და შესაბამისად საპატრიარქოებს ეს სკრება არ უცნე. ამის მიუხედავად კონსტანტინეს უკან დახევა ვერ გააკეთებინეს, ვერ დაახევინეს უკან 765 წელს, მან უკვე მთლიანად შეტევაზე გადავიდა, დაიწყო სასტიკი დევნა, დაიწყო მონეგლეს მონასტრების დახურვა, ბერების ძალით გაპარსვა, აიძულებდნენ მათ ჩვეულებრივ ცხოვრებას, არა ცხოვრებას დაბრუნებულიყვნენ, ვინც უარს ამბობდა ამაზე დილექში აგდებდნენ. შესაბამისად ყოფილ იმგენში, ყოფილ მონასტრებში ხსნიდნენ როგორც ყაზარმებს, სამხედრო ყაზარმებს, ასევე იქმნებოდა ახალი არმია, დიდი არმია, ქმნიდნენ ასევე საერო სკოლებს, სასულიერო სკოლებს ერთმეულად განათლება, საერო სკოლები ბრუნდებოდა და შედეგად ამ ერთი მხრივ არც თუ ის ეთიკური საქციელის ფონზე იწყებდა ბიზანტია გაძლიერებას. ნუ ხატები საბოლოოდ აიკრძალა, ამსხვრევდნენ მათ, ძარცვავდნენ საეკლესიო დიდარი ნივთები გამოქონდათ, განსაკუთრებულ ოქრო ვერცხლ ბორთულები გენიდა, ყველაფერს ფულზე გადაქონდათ, რათა მომხდარიყო სასწრაფოდ ბიზანტიის ეკონომიკის გამოსწორება, ბიზანტიის არმიის ზრდა, მიწები, ჩამოერთვა ეკლესია მონასტრებს მოკლედ და შედეგად ბიზანტიის ხელისუფლება გაძლიერდა, იმდენად გაძლიერდა, რომ ყოფილ მოკავშირე ბულგარეთთანაც კი გაბედა მრავალწლიანი ომების დაწყება. ნუ განსაკუთრებულ წარმატებას ამ კუთხით ვერ იქნა მიღწეული, თუმცა ყოველ შემთხვევაში საფრთხე იმისი, რომ ბულგარელებს დაეპყროთ კონსტანტინეპოლი, მოიხსნა ამ ეტაპზე მაინც. უახლოეს პერიოდის მანძილზე შეწყდა ბულგართა წინსვლა ბალკანეთის ნახევარ კუნძულზე. ლეონ მეოთხე ხაზარი კონსტანტინე მეხუთეს ვაჟიც ასევე აგრძელებდა მისი მცირეხნიერ მმართველობის მანძილზე ხატმებ ბრძოლეობას, თუმცა მის გარდაცვალების შემდეგ 780 წლის შემდეგ მეფედ აკურთხეს მცირეწლოვანი კონსტანტინე მეექვსე. ძალაუფლება კი დედამისმა ირინე ათენელმა დაიკავა, რომელმაც დიდი მცდელობით გაურიგდა რა ეკლესიის ხელმძღვანელობას. 787 წელს მის ჩარევიდა კონსტანტინოპოლის პატრიარქ ტარასიოსის ხელმძღვანელობით, მოწვეული იქნა ქალაქ ნიკიაში 787 წელს სოფლიო მეშვიდე საეკლესიო კრება, რომელმაც დაგმო ხატმებრძოლეობა. ნელ-ნელა დაიწყო ეკლესიის შეუვალობისა და ძველი სიმდიდრისა და ძალაუფლების დაბრუნებისათვის ზრუნვა, თუმცა თვითონ სასულიერო წრეებში, როგორც გითხარით, იყო ბევრი მომხრე ამ ხატმებრძოლეობისა და ეკლესიის უზნეო ცხოვრების და ფუფუნების და სიმდიდრის მოწინააღმდეგეები. რა თქმა უნდა, ღირსეული ბრძოლები მაშინაც იყვნენ, დღესაც არიან და ალბათ ყოველთვის იქნებიან უღირსი მღვდლების პარალელურად, ისევე როგორც ნებისმიერ სფეროში. ამიტომ ამას უკვე ძალიან ღრმად იყო სასული და შემდგომშიდაც გრძელდებოდა ეს სომოვარ ვითარება. სხვათაშორის აქ თავზე შარავანდედი ირინე შემთხვევით არ ადგას, ამ და მსახურებებს გამო ის წმინდანად არის გამოცხადებული ეკლესიის მიერ, მიუხედავად იმისა, რომ 787 წელს მან საკუთარი შვილი კონსტანტინე მეექვსე ჩამოაგდო ტახტიდან და თვალები დათხარა, დილექს შააგდო, სადაც ციხეს შააგდო, სადაც ალბათ წამებით გარდაიცვალა. ამის მიუხედავად ის წმინდანად არის აღიარებული. ეს ჩვეულებრივი სტილია სამწუხაროდ მართლმადიდებლური ეკლესიისთვის, ასეთი უამრავი უზნეო მართველი ყავს მათ წმინდანად აღიარებული, არა მარტო ბიზანტიაში, არამედ სხვა ქვეყნებშიც. თუ ეკლესიას პატივს ცემდი, როგორი ურჩხულიც არ უნდა ყოფილიყავი, კარგი მსხვილი პატივსცემელი თუ იყავი, წმინდანობაც შესაძლოა გამოგეკრა ხელისუფლება. რას გძენდა ხა ეს სხვა საკითხია, მაგრამ მაინც. ხო, ანუ პავლიკიანობა, ვხედავთ რუკა, სადაც ჩამოიყალიბდა ეს პავლიკიანობა და შემდეგ ძლავრი აჯანყებაც იყო ამ ტერიტორიებზე. პავლიკიანობა ბულგარეთშიდაც გავრცელდა სხვადასხვა, ასე იგი ფორმებით მეათე საუკუნიდან შემდეგ და ევროპაშიც, ამას შემდეგ სხვა რუკებზეც ვნახავთ. მოკლედ ბიზანტიაში დიდი სამოქალაქო დაპირისპირებები დაიწყო 100 წლიან მინიმუმ
ჭამს შიდა დაპირისპირებებში ჩაეფლო ბიზანტია ამ სწორედ ამ რელიგიური დაპირისპირებების გამო. განსაკუთრებით საშიში იყო ეგრეთ წოდებული თომასლავის აჯანყება, რომელმაც აი ბიზანტიის უდიდესი ნაწილი დაიკავა, კონსტანტინოპოლიც კი მოაქცია ალყაში. ეს თომასლავი აცხადებდა, რომ მე ის კონსტანტინე მე-6 ვარ, სინამდვილეში არ მომკვდარვარო, რომელიც ირინა მოკლა თავისმა დედამ. მაგრამ ამჯერად კვლავ ბულგარელების დახმარებით მოახერხეს ამ უბედურების შეჩერება ბიზანტიურმა ელიტამ. თეოფილოსის დროს კვლავ აღდგა ოფიციალურად ხატმებრძოლეობა. საერთაშორისო ამაში პატრიარქი იოანე მე-7 იყო მისი მრჩეველი 30-იან წლებში, 30-იან წლებში, თუმცა მის გარდაცვალებასთან ერთად, როდესაც ძალაუფლება ხელში ჩაიგდო მისმა მეუღლემ, თეოდორამ, რეგენტმა, რადგან შვილი მცირეწლოვანი იყო ამ დროისათვის მიხეილი, მოკლედ თეოდორამ მიაღებინა გადაწყვეტილება, რომ 853 წლის 11 მარტიდან ოფიციალურად აიკრძალა ხატმებრძოლეობა კონსტანტინოპოლში მოწვეულ კრებაზე. ასე დამთავრდა, ესე იგი, ეს არ არის სამწუხაროდ საეკლესიო კრების სიაში, ეს არ არის კონსტანტინოპოლის 853 წლის კრება, მაგრამ ოფიციალურად ამით დაბრუნდა, ესე იგი, ხატების პატივისცემა და ზოგადად ეკლესიის გავლენა და თანდათანობით ის იწყებს კვლავ ზრუნვას პოზიციების დაბრუნებაზე, სიმდიდრის კონების გავლენის დაბრუნებაზე ბიზანტიაში. Ну, ამის შემდეგ ბუნებრივია პავლე კიარების სასტიკირბევა დაიწყო. Ну, შეიძლება ციფრები გაზვიადებულია, მაგრამ აინც გადმოცემებით 100,000-მდეო პავლე კიანელი გაჟლიტესო ამ ეგრეთ წოდებულმა წმინდანებმაო, რომელიც რას ქვია ხატებს გმობთო, ხალხს ხოცავდნენ. ხო, მაკედონელთა დინასტია, ესე იგი, მე-9 საუკუნის ბოლოს ბიზანტიის ტახტზე მოვიდა მაკედონელთა დინასტია. მიხეილ მესამე ერთი ლოთი გადაგვარებული კაცი იყო, რომელმაც დაიახლოვა თავისი მეჯინიბე, უბრალო ბიჭი ბასილი ნიჭიერი, წარმოშობით მაკედონიიდან, ნუ ზოგიერთი წყაროთი სომხური წარმოშობის იყო. ბასილი ნელ-ნელა დაიახლო მის მეუღლეც ერთ-ერთ საყვარლად ყავდა, შესაძლოა ბასილი ამას ხელს უწყობდა და ბოლოს საერთოდ თანამმართველათაც გაიხადა და ამ ამბიდა რამოდენიმე თვეში ბასილმა მოაკვდინა მიხეილ მესამე და ძალაუფლება ხელში ჩაეგდო. ეს გლეხური წარმოშობის ბიჭი ძალიან ნიჭიერი მმართველი გამოდგა, მან საკმაოდ ორგანიზებულად დაიწყო ქვეყნის მართვა, ესე იგი მე-9 საუკუნის ბოლო მესამედში, და შესაბამისად ახალი დინასტიასაც ჩაუყარა საფუძველი, აი ბასილი მაკედონელი, მისი ვაჟები, აი მისი დინასტია, აი კონსტანტინე მე-7 პორფირიოგენეტის ბავშვი იყო, მანგეს ახლა ვისაუბრებთ, აი რომანოზი, შემდეგ ამის ქალიშვილები, ეგერ ზოია და თეოდორა და მათი ქმრები. ანუ მე-11 საუკუნის შუა ხანებამდე იყო ეს დინასტიის წარმომადგენელთა მმართველობა. ნუ მისი შვილი ლეონ მე-6 ბრძენი ისტორიაში შევიდა როგორც განმანათლებელი, ზოგადად მაკედონური დინასტიას პერიოდი, ეს განმანათლებლობის პერიოდია, როდესაც სრულდება მანგანის აკადემიის ჩამოყალიბება, განვითარება, ხელოვნებას ეწყობა, არქიტექტურას, ფილოსოფიას, მეცნიერებას, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკას, პირველ ხანებში ამ კუთხით ნამდვილად ვერ გამოირჩეოდნენ ბასილის შემდგომ მმართველები, იგივე ლეონ ბრძენი, საერთოდ არ აინტერესებდა პოლიტიკა, ეს განმანათლებელი ბრძენი იმდო უწოდა, საერთოდ არ აინტერესებდა, ისევე როგორც მისი შვილი, თუმცა მის შვილის დროს უკვე გასაინტერესო დიპლომატია მაინც მიმდინარეობდა. ლეონის ერთადერთი საზრუნავი იყო, როგორმე მემკვიდრე დაეტოვებინა მას
და ამას გამუდმებით ცდილობდა, ოთხჯერ დაქორწინდა იმის გამო, როგორმე ბიჭი შეძენოდა და ბოლოსდაბოლოს მოახერხა. ამ პირობებში მან ნელ-ნელ დაკარგა სიცილია, სადაც არაბები შევიდნენ, ხორვატიამ, სერბეთმა დამოუკიდებლობა მოიპოვეს. განსაკუთრებით კი ბიზანტიას უკვე ავიწროებდა ბულგარეთი, რომელიც ამ დროს ძალიან ძლავს სახელმწიფოდ იქცა. სიმეონ პირველმა თავი რომის იმპერატორადაც კი გამოაცხადა, დააარსა ბულგარეთის საპატრიარქო და ბოლოს აიძულა ბიზანტია ხარკი ეკისრა. აი როგორ ყალიბდებოდა ბულგარეთის იმპერია, პირველი ეგრეთ წოდებული პირველი იმპერია, ზოგჯერ უძახიან პირველ სამეფოსაც, აი ნელ-ნელა 17 საუკუნიდან, ჯერ კიდევ როდესაც მუსლიმები თურქული წარმოშობის ბულგარები იყვნენ, შემდეგ ნელ-ნელა 19 საუკუნეში ისინი გაქრისტიანდნენ უკვე. სახელებიც მათი ქრისტიანულ ყაიდაზე შეიცვალა. ხო, 10 საუკუნეში რომანოს პირველი ლაკაპენოსი სარდალი შეეცადა იმპერიის, ესე იგი განადგურების შეჩერებას. მან მოახერხა და დიპლომატიურ ურთიერთობებს ჩამოყალიბა უნგრელებთან, ხორვატებთან, სერბებთან და შესაბამისად მათთან კავშირით მოახერხა ბულგარელებს ზეწოლის მოხდენა და ზავის სამშვიდობო სიტუაციის ჩამოგდებას. მართალია, ახლა პერიოდულად უნგრელები მაინც არღვევდნენ ამ ზავს და თვითონაც ძარცვავდნენ. თრაკიას ამას მოყვა იგორის ლაშქრობები, რუსი მართველისი. მოკლედ, ან ესე იგი ცდილობს რა ასეთ უმძიმეს ვითარებაში განავრცოს არმია. მან ჩაიგდო ძალაუფლება ხელში, იქიდან გამოდიოდა ლეონ პირველის ვაჟი კონსტანტინე მეშვიდე, ლეონ მეექვსე ბრძენის ვაჟი კონსტანტინე მეშვიდე პორფირო გენოტი, ანუ ძოცვის შობილი ბავშვი ავიდა ტახტზე და შესაბამისად ფორმალურად ითვლებოდა იმპერატორი, ვიდრე მერე გადააყენა და თავის სიძედ აქცია რომანოზმა. შემდეგ ფაქტობრივად იმპერატორი გახდა 920 წლიდან და ცდილობდა ქვეყნის გამოყვანას ამ მძიმე კრიზისიდან. ესე იგი 940 წლებში, მან 34 და 944 წლებში, 53 წლებში, ანუ შებრუნებული თარიღი 924, 953 წლებში ცდილობდა აგრარული კანონების გატარებას, რომლის მიზანი იყო რომ ესე იგი თავისუფალი გლეხობის განადგურება შეეჩერებინა. ესე იგი მსხვილი მიწათმფლობელები, ზოგადად ფეოდალები ცდილობდნენ, ისე როგორც ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, გაენადგურებინათ, ანუ მიწების რაოდენობა გაეზარდათ თავისუფალი გლეხების საფუძველზე, აეყარათ ისინი, ან დაეკვემდება რა დაეკმევნებინათ და დაყმევებული გლეხს კიდე არანაირი უფლებამოსილება აღარ აქვს. ხოლო თავისუფალი გლეხს მიწის სანაცვლოდ, ის თავისუფალი ადამიანი, თავისუფალი მიწათმოქმედია, ევალებოდა ჯარში სამსახურდა. სწორედ ასეთი თავისუფალი მიწათმოქმედები არსებდნენ არსებითად ბიზანტიის არმიას, ამიტომ ცდილობდა რომანოზი ეს პროცესი შეეჩერებინა. რაც შეეხება კონსტანტინე მეშვიდეს, როგორც გითხარ, თავიდან ის ბავშვი იყო, 8 წლის ასაკში ავიდა, 7 წელი ფორმალურად იყო ტახტზე, შემდეგ ის გადააყენა რომანოზმა, როგორც გითხართ, მისი სიძე იყო. არცებითად ის მამამისივით იხწუდა განათლებისგან ერთი ბწყინვალე საისტორიო და არა მარტო საისტორიო ნაწარმოები აქვს შექმნილი, თხზულება, ისტორიული თხზულებები, შრომები ამ შემდეგ. Ну, როდესაც ის გახდა 1945 წელს მართველა, და არცებითად მაინდამაინც დიდად ამის შემდეგაც არ ყოფილა დაკავებული შიდა საკითხების გამგებელად იყო, აი მისი ცოლის ძმა იყო ასეთი ბასილი, ასევე ბასილი რომანოზ ლაკაპენოსის ვაჟი ბასილი, რომელიც 40 წლის მანძილზე აქედან მოყოლებული ფაქტობრივად შიდა საქმეებს ყოველთვის ის განაგებდა, სამხედრო საქმეებს სხვადასხვა სარდლები განაგებდნენ. ამ პერიოდში ბიზანტია იმუშავებს დიპლომატიურ პოლიტიკას, რათა შეაჩეროს ბულგარელთა და რუსთა თავდასხმები, იმუშავებს ასეთ პოლიტიკას, რომ უნგრელებს უხდიან თანხას, თუ ბულგარელებს შემოიჭრებოდნენ ბიზანტიაში, რომ უნგრელებს დასწოდნენ ბულგარელებს. ანალოგიურად რუსები წამოვიდოდნენ კიევის რუსეთიდან, მათზე დასწოდნენ პაჭანიკები. მოკლედ ამას განხორციელებას ცდილობდა კონსტანტინე მეშვიდე. კონსტანტინე მეშვიდე შემდეგ 4 წლის მანძილზე მისი შვილი რომანოზი იყო იმპერატორი.
რომანო ძალიან მცირეწლოვანი შვილები ყავდა, მაშინ ძალაუფლება ხელში ჩაეგდო სარდალმა ნიკიფორე ბოკამ, რომელმაც რომანოს მეორის მეუღლე შეირთო ცოლად. შემდეგ კი ძალაუფლება ხელში ჩაიგდო და გახდა იმპერატორის საკმაოდ წარმატებული იყო სამხედრო ფრონტზე, განსაკუთრებით არაბულ ფრონტზე. ბულგარეთში ამ დროისათვის პავლიკიანობას თავისებური ფორმა აქაც გავრცელდა, რელიგიურ დაპირისპირებებში დაომები გაჩაღდა, რამაც ერთგვერად შეასუსტა ბულგარეთი და ნიკიფორე ბოკამ, სარდალმა ამჯერად უკვე იმპერატორმა მოახერხა და შეუწყვიტა ხალხი ბულგარელებს. ამას გარდა ფოკამ წარმატებები მოიპოვა სამხედრო ფრონტზე დაშლილი არაბთა სახალიფოს წინააღმდეგ. ანალოგიურად საკმაოდ წარმატებულად დაიწყო იოანე ციმისკემაც, მან მოახერხა და ბულგარეთიდან ბიზანტიის ტერიტორიაზე შემოჭრილი კიევის რუსეთის მთავარი სვიატოსლავი დაამარცხა. შემდეგ საერთოდ შეტევაზე გადავიდა და გარკვეული ბულგარეთის ნაწილი და აგრეთვე სირია მესოპოტამიაში მნიშვნელოვნად შეავაწროვა პოზიციები არაბების. ანუ კაზე ნახავთ ჩვენ ამ ყველაფერს. განსაკუთრებით წარმატებას მიაღწია ამ დინასტიიდან ბასილი მეორე, რომანოზ მეორის ძემან კონსტანტინე პორფირიოგენეტის შვილიშვილმა. თავდაპირველად მისი მმართველობის ის იმპერატორა ჯერ კიდევ მამის გარდაცვალების მომენტში გამოცხადა, თუმცა რეალურად 980-იან წლებამდე ის ფორმალურად იყო მხოლოდ იმპერატორი. 979 წელს თითქოს ერთადერთი დაჩა ტახტზე, მაგრამ ამის შემდეგაც სანამ ის მისი მოსახელი ბასილია კაპენოსი არ ჩამოცილდა თანამდებობას, მანამდე კვლავ ის არ იყო მნიშვნელოვანი პოზიციის მქონე ქვეყანაში. ბოლოს და ბოლოს ის ეღირსა ქვეყნის მართლობის დასაწყისთან, თუმცა მის დროს დაიწყო ბულგარელებთან მრავალწლიანი ომები. აგერ დავხედოთ ხარუკას, აი ბიზანტიელები როგორ ნელ-ნელა უტევენ დაშლილ ბაღდადის სახალიფო, რომელიც ჩვენ ვისწავლეთ. აქედან ბულგარელები, აი უნგრელების ადარენ, აი პაჭანიკები. პაჭანიკების ზემოთ არის კიევის რუსეთი, ნუ სერბები, ხორვატები, იტალიის სამხრეთ მიწები, რომელიც ბიზანტიის საკუთრება იყო, რომელიც ვახსენეთ ჩვენ, დაყოფა სასტრატეგოსო თემებად, რომელიც მეთაურს სასტრატეგისო ერქვა. ერაკლე კეისრის რეფორმის შემდეგ შემოვიდა ბერძული ტიპის სახელები თანამდებობებზე. სწითელია მივხვდით ბიზანტია, ხო, აი საქართველოს ქართული სამეფოს სამთავროები. ნუ ნელ-ნელა შემდეგ აი ეს მიწები უკვე როგორ მიიტაცა ბიზანტიამ, ეს მიწები მეორე ნახევარში უკვე სახალიფოსგან სირია მესოპოტამიაში. აქეთ აი ბულგარეთს როგორ შეუტია ბასილი ბულგარბუსურის დროს, საერთოდ იქნა დაპყრობილი ბაჭანიკები უკრეთ სამეფომ. ეს 30-წლიანი ომი ბულგარეთთან, თავიდან ბულგარელები საკმაოდ კარგად დაიწყეს 980-იან წლებიდან, თუმცა როგორც ხედავთ ორივე მხრიდან მრავალწლიანი თავდასხმები, გააფთრებული ომები იყო. საბოლოო ჯამში ბიზანტია მოახერხა ოპერატორს მიღწევა, როდესაც მათ 1014 წელს აი ამ კლეიდონის ბრძოლაში, ქალაქ კლეიდონთან გამართულ ბრძოლაში ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვეს. ბულგარელებს 15000-მდე კაცი ჩავარდატყვეთ, რომელთაგან უმეტესობას თვალები დათხარეს და ისე გაუშვეს, შინ რის გამოც მერე ისტორია შევიდა ბასილი მეორე როგორც ბულგარტ მუსრელის სახით. ნუ 1819 წლებში საბოლოოდ ბულგარეთის სამეფო გაუქმდა და პირველი იმპერია, ანუ თორმე კიდე ეკრებათ ბულგარელებს, შემოვიდა ბიზანტიის იმპერიის შემადგენლობაში. სერბებმა, ხორვატებმა, იქეთ ზოგიერთ იტალიურ მხარემ ბასილის დროს კვლავ ბიზანტიისგან იკისრა ხარკი. ასეთი მძლავრი სახელმწიფო იყო ბასილი
ბულგარტ მუსრელის დროს გაძლიერებული ბიზანტია, რომელიცაც ომი მოუწევს საქართველოს იმიერ ტაოს მიწებისათვის, მაგრამ მას შემდგომში შეხვდებით ჩვენ საქართველოსთან დაკავშირებით. ბასილის შემდეგ ბასილმა დაიწყო სომხური მიწების დაპყრობა, ჩვენთან ომის პერიოდში მან დაიქვემდებარა ვასპურაკანის სამეფო გაუქმა. შემდეგ მისმა ძმამ კონსტანტინემ გააგრძელა ამბები, შემდეგ მისმა სიძეებმაც და რომლებმაც 1055 წელს კონსტანტინე მეცხრე უკვე კონსტანტინე მერვე სიძემ შემდგომში ზოიას მორიგმა ქვარმა საერთოდ დანის სამეფო შემოიერთა, რომელსაც საქართველოს ისტორიასთანაც ვისაუბრებთ. მოკლედ ნელ-ნელა ისინი შემოდიოდნენ კავკასიაში და კვიდრდებოდნენ სულ უფრო აქ სომხურ სამეფოებს, თითქმის მოსპეს ერთი ყარსი იყო დარჩენილი ბოლოს 60-იან წლებისთვის, ყარსის სამეფო, რომელსაც ასევე მისცემენ ადგილობრივი მმართველები ბიზანტიას, თუმცა მალევე წაიღებენ ამას სელჩუკები. ხო, რაც შეეხება სქიზმის საკითხს, თავიდანვე, როდესაც ხუთი საპატრიარქო ჩამოყალიბდა საბოლოოდ მე-5 საუკუნეში, რომის საპატრიარქო, რომის პაპები აცხადებდნენ თავს სოფლიო პატრიარქებად და ისინი თვლიდნენ, რომ ყველა დანარჩენი მათზე დაბლა იდგა, მათზე უნდა დაქვემდებარებოდნენ. დროთა განმავლობაში მეორე მეცხრე საუკუნეებში ნელ-ნელა, რადგან აღმოსავლეთში არაბებმა დაპყრობები აწარმოეს და სხვა საპატრიარქოებმა ფაქტობრივად ბრევლი დაკარგეს ან ძალიან შეუმცირდათ, არსებითად აღმოსავლეთის დანარჩენ სამ საპატრიარქოზე, იერუსალიმზე, ანტიოქიაზე გავრცელეს გავლენა, ალექსანდრიაზე გავრცელეს გავლენა კონსტანტინოპოლის პატრიარქებმა და ამ შემდეგ მათაც გაუჩნდათ ამბიცია, რომ შეეტოქონ პირველობისათვის რომის პაპებს. ამ კუთხით განსაკუთრებით გამორჩეული იყო ფოტიოსი, რომელიც სხვადასხვა თვითონ იმპერატორებსაც უპირისპირდებოდა, აი მაგალითად მან თავის დროზე მაკედონელთა დინასტიის დამაარსებელ ბასილ პირველს დაუპირისპირდა, ეს გამოცდის გადაგდებული იქნა თანამდებობიდან, თუმცა 10 წლის შემდეგ ისევ დააბრუნეს პატრიარქად და სწორედ ამ პერიოდში მან მოახერხა და თავი გამოაცხადა სოფლიო პატრიარქად, რასაც ბუნებრივია ადვილად ვერ შეგუა რომის პაპობა და დაუპირისპირდა ამ საქმეში ბასილი პირველიც, მისი მხარდამჭერი იყო. მიუხედავად ამისა ფოტიოსი ლეონ მე-6 ბრძენმა მოგვიანებით შემდეგ ისევ გადააყენა, ეს დაძაბული ვითარება კონსტანტინოპოლ რომსა შორის ასე თუ ისე მოგვიანო საუკუნეებში შემდგომში შედარებით მოგვარდა, თუმცა მე-11 საუკუნეში ისევ დაიძაბა ვითარება, როდესაც 11 საუკუნეს შუა ხანებში სამხრეთ იტალიაში არსებულ ეკლესიებს, რომლებიც კონსტანტინოპოლის დაქვემდებარებაში იყო მოყოლებული ლეონ მესამე ისავრიელის, რომლითაც დაიწყე ჩვენ 19-ადრევანდელ გაგვედილში პერიოდიდან, ხატმებრძოლეობის გამჩაღების პერიოდიდან, დიდი პრობლემა შეექმნა წარმართებისგან, როგორც არაბებისგან, განსაკუთრებით ნორმანების დაპყრობებისგან, ასეთ ვითარებაში რომის პაპმა შესთავაზა დახმარება სამხრეთ იტალიის საეპისკოპოსოებს, თუ ისინი პაპს დაექვემდებარებოდნენ. საბოლოო ჯამში ისინი დამარცხდნენ და გადავიდა შემთხვევაში, რაც აღმოჩნდა ბოლო წერტილი. ზოგადად დაპირისპირებისათვის გარკვეულ რელიგიურ დოგმატებიც იყო, ისეთი წესე მაგალითად კათოლიკები იპარსავდნენ წვერს მართლმადებლებისთვის, მიუღებელი იყო. კათოლიკებს შამატებული ჰქონდა ჯერ კიდევ ესპანეთში ჩამატას მე-5 საუკუნიდან ფილიო კვეარუნუ, ანუ იმაზე მითითება, რომ ესე იგი მარია ღვთისმშობელი თანასწორი კი არ არის, მარია ღვთისმშობელი არის ესე იგი იესოსგან, ესე იგი რადგან იესო არის ღმერთი და ის ღვთისმშობელი, ამიტომ არის ისიც განსაკუთრებული, მაგრამ არაინდენად და ამიტომ არის კათოლიკე, რომ ორი თითითილოცება და არა სამით, ანუ წმინდა სამებას აყენებს, ესე იგი სამების ერთობას აყენებს ეჭვქვეშ და ასე შემდეგ. მაგალითად კათოლიკებს აქ თუ უცოლობა,
თავიდანვე მართლმადიდებელი სანამ ბერა დაიკვეცება, მანამდე შეუძლია ცოლი მოიყვანოს და მღვდლობაში წავდეს, შემდეგ ცოლი და შვილები და ურთიერთობა და შემდეგ სხვადასხვა საკითხები იყო დოგმატების, მაგრამ თავარი მაინც იყო ეს პირველობისათვის ბრძოლა და ახალი მიწებზე გავლენის გავრცელება. ამ პერიოდში ხომ მეცხრე საუკუნიდან უკვე ბულგარეთი შევიდა ქრისტიანობა, სლავურ ქვეყნებში, კიევის რუსეთში, სხვა აღმოსავლეთ ევროპულ ახალ გაქრისტიანებულ ხალხებში და ბუნებრივია რომი და კონსტანტინოპოლი გამუდმებით ბრძოლობდნენ. თუ გაქრისტიანებს შემდეგ ისინი რომელიც დაექვემდებარ, რაც ნელ-ნელა ძაბავდა, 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 ძაბავდა და ბოლო წვეთი აღმოჩნდა ეს საკითხი სამხრეთ იტალიის საკითხი, რის შემდეგაც უკვე ძალიან გარისხდა მიქაელი, პატრიარქი მიქაელი. მაშინ ლეო მეცხრემ გაუგზავნა მას დელეგაცია, გაამზადა ჰუმბერტის მეთაურობით, ბურგუნდიელი კარდინალი ჰუმბერტის მეთაურობით. ამასობაში გარდაიცვალა, სანამ ის დელეგაცია ჩავიდოდა გზაში, გარდაიცვალა ლეო მეცხრე, გარდაიცვალა მოსობაში და გზაში, სანამ დელეგაცია იყო და შესაბამისად პატივმოყვარე კარდინალი ჰუმბერტი აღმოჩნდა ფაქტობრივად, ესე იგი დამოუკიდებელი თავის მოქმედებებში, როგორც რომის სრულფასოვანი წარმომადგენელი, ისე გრძნობდა თავს და მაშინ ის დაესხა კათალიკოს მიქაელს მოლაპარაკების ნაცვლად. მან დაიწყო მაქსიმალურად დაძაბვა სიტუაციის, გამუდმებით ქმნიდა, ილანძღებოდა, ამცირებდა, ყველანაირად ძიმენდღეში აგდებდა, რაღაც საბოლოო ჯამში მივიდა ლოგიკურ დასკვნამდე. ჯე ჰუმბერტმა საერთოდ იქამდეც მივიდა, რომ აი ახლა ფიაში 16 ივლისს განკვეთა ეკლესიიდან მიქაელი და ყველა მისი დაქვემდებარებული და შეაჩვენა, ანალოგიურად 20 ივლისს გააკეთეს შემდეგ კონსტანტინოპოლის პატრიარქმა მიქაელმა რომის ეკლესიის დაქვემდებარებისადმი. ასე მოხდა 1054 წელს დიდი სქიზმა, ანუ დიდი გაყოფა ქრისტიანულ ეკლესიაში. შედეგად კონსტანტინოპოლის დაქვემდებარებულ და ზოგადად აქეთკენ დარჩენილებს აღმოსავლეთ ევროპის ეკლესიას ეწოდა მართლმადიდებლური, ანუ სწორი ეკლესია, ხოლო პაპისადმი დაქვემდებარებულ ეკლესიებს ეწოდა კათოლიკოს, ანუ მსოფლიო ეკლესია. ეს მინდოდა სულაც მეთქვა. ნუ 11-12 საუკუნის შუა ხანებამდე ბიზანტიის გაძლიერება გრძელდებოდა, ვიდრე სელჩუკები არ მოვლიან და სწორედ ამ პერიოდში შეწყდება აგრეთვე მაკედონიანელთა დინასტია. ამ საკითხებზე საქართველოს ისტორიასთანაც გვექნება საკმაოდ ბევრი საუბარი. მადლობა ყურადღებისთვის.